Με καβάγες τώρα εκεί. Χάστα μαρο, μπέρι, μου μη βίτα. Κάργιο, σιερούλι, κάργιο, όταν. Ωραία, παιδί. Σε κοιμή, άιτσι χώμη μέσα. Ρωάτε χαβάνε, μη μας πιτέρι και μετά πάνε. Άμω κοιμήτα. Βάει με, ήρα. Να. Πολιτσία μου βίτα. Βάει με. Βάει με. Βάει με. Σαν κάτω. Κατώ. Σαν κάτω φτέρεις. Κάτσι, άμω κοιμήτα, λάσσα σέν, τα το χωάρα χαρκάτσο. Κάγε με τα όλα παρακεμή, άμω κοιμήτσι. Ω, μίτι, μίτι. Καμαντζοβα. Τσχέζε μισμίνα, χω. Τιαχ, καμαντζοβα. Καμαντζοβα. Μόμπζαντι. Ama tam zannet. Ben David Alexidis takvistan takavşirebit geyxelits. Baton Alexidis 3 tvis manzilze agzaluri konda khalakis datoveba. Tiak. Dgesis dainaxes kakhetchi. Vay imedeta. Kerdo tsignakhshi. Mhm. Genasvale, me var Irakli Chaitze. Sakartvelos jabtelobis datsvis da kide ori ragatsis ministris moadkile. Tiak. Momecit. Თქვენი უფროსის ტელეფონის ნომერი მე თვითონ დაურეკავ და გავარკვევ ყველაფერს. აჰა, ესე იგი ირაკლი ჩხეიძე თქვენ ხართ. დიახ, ძალიან კარგი. თქვენს მოგეწევ ჩვენთან ერთად წამოსვლა. აი მე. ალექსისის თავდებში თქვენ არ იყავით ბატონო ირაკლი? მაიშა. მოიცადეთ პატიცემულო პოლიციელო ახლა როგორ ირაკლისაც იჭი? პრინციპში მარტო ირაკლი ჩხეიძე უნდა დავაკავოთ, რადგან ალექსიძის თავდებში ის იყო დანაშაული, მასე გადმოდის მარტო ირაკლი. ვაჰი მე ირა. ვაი მე. უკაცრავად ის უფროსო ირაკლი არ დაიჭიროთ. რატო? იმიტომ რომ ცოლი ყავს. შვილი ორი თუ მე და მეჭირეთ. მე ვაგებ ჩემს უგუნურობაზე პასუხს. აი მე და თუ აი მე. არაფერი არ გამოვა. კანონი კანონია. აა, ესადე მე ირაკლი არ გამოვა. დაკავების ოქმი ნომერი დღეს რა თარიღია უკაცრავად? მომისმინე ოქმი. ესე იგი, რა გამოდის, რომ მე ამ ხელა თალამდებობის კაცი უნდა წამიყვანოთ და დამიჭიროთ რიზიკულისთვის. რიზიკული ხო მოგახსენებთ რიზიკულისთვის? დიახ. ხო, ირა, შენ არ ნერვიულო. მე იქ ისეთი ბიჭები გავიცანი. მოგხედავენ, არანაირი პრობლემა არ გექნება? დიდი. აა, ცოტა. აა, მოდი, მოდი, ახ შენ. ესე თუთი ოქმი. ცოტა რეტერა. მომისმენ. თუ წაგიყვანეს შენ, ხო? ხო. წაგიყვანეს ციხეში, ფაქტიურად გამოვა, რომ შენ თანამდებობიდანაც გაგიშვებენ. ხო და, ანუ ის ადგილი გათავისუფდება და სანამ წაგიყვან როდარიკო ერთი კაი სტომატოლოგი ბიჭი ვიცი. წამობზანდით ბატონო ირაკლი. შენც კაი მასხარა ხარ რა. ბატონო, წამობზანდით. ადვოკატზე ჩემი ხო. მე მგონი მართლა მიჭერს ეს. მეხურები რა? აი მე ეხა უკვე კელში ამომასხარა. ირაკლის არავის არ დავაწერე. ალბათ ჯიბოს ურეკავს, ჯიბოს. ვერანაირი ჯიბო ვერ გიშველი თქვენ ბატონო ირაკლი. ოფიცერია პოლიციის. ირა, გაწმენდია. ერთხელ ამიც და ფეხი და ეხა ჩემთვის ყველაფერი. ამით უფრო არ თულებს საქმეს, არ თულებს ვაიმე, რას ვიყურებ? მიდი გააგე კარი, მიუყვები მე ამას, მიუყვები. ამით ბრძანებს ვიჭლები მე, გამოდი აქ, გამოდი. მიდი დაგები კარები. გამოდი აქ, არ გამოვა. მე რას მარჩი ბატონო დავით? რა გინდა? დავკეთე. შენ არაფერს არ გირჩი. შენ ხარ ეგა ჩვენი მძევალი და სანამ ჩვენ იმას რა თქმა იმას არ დააკმაყოფილებ მოთხოვნებს, აქ და ფიქრს ვერ გადა. დაიგე ბიჭო შენ. ჰე.
Alex, ramot khonebi gogdato. Vert freni, avtobusi da 100000 evro. Ushekinatsvale. Nagus. Vayme, vert freni radgindat. Rogo radgindat. Ira, chven ega am khalakshi agadagvidgon. Sakapoli da unda gavprintet. Aba მეც ხო? აბა, შეც, აბა, აბა. მოიტანე ირაკლის ხوار დავტოვებთ, აი ირაკლი წავიყვანოთ. მართალი ხარ. ირაკლისა წავიყვან და მე ახალდაბაში ჩამოსვა და ჩვენ წავიდნენ. ისა, მაგ მოთხოვნებს, კაცეშვილი არ შეგისრულებთ თქვენ? მართალია რა. ვაი მე წამიყვანოს რა პროკურატურაში რა, ძალიან ხო. და მე რა ხარ? მე სადაც ვერ წაგიყვანს. აი, არ დააკმოხმილი მე. არ დააკმოხმილი. შეიყვანე რა შედა დაამუშავე ხა. არ გინდა რა ძალიან გწუხოთ რა გაუშვათ პოლიციის ოფიცერია ვაი დავიღუპები ეს ვაიმე დათო 100000 არა მაგ და აი 50 ლარი მაგ გაუშვით რა ეს კაცი ვაიმე დათო ძალიან გწუხოთ რა ლაჩა ვერცხენი მოითხოვე მარტო ჩემი ბრალია რა ჩემი ბრალია ყველაფერი რა. შენი ბრალია რა. ჩემი ბრალია, ჩემი. ათო. ა პოლიციაში დარეკა. პოლიციაში დარეკა და გააგებინა სპეცნაზ მიმოდი. მოდა ლაშა, ლაშა შოდნა დაგვიდა. ლაშა ვაზნები. რა ბამბი. რა ვაზნები? დაგიშდი თქვენ. ირაკი, დასაკეთე. ირაკი, დასაკეთე. დასაკეთე. ფანჯარაზე. ფანჯარასთან ნუდგა ხარ. მოდა. წინა корпуსის სახურავზე არის სპეცსნაიპერი. დაჭი. აიქეთ. მე მივხედავ ამას უკვე. ყვი მიდი, მიდი თავში. არა დათო, არა. მე და შენ ბოლომდე ერთად უნდა ვიდგეთ. ბოლომდე ერთად უნდა ვიდგეთ. თან უკვე ძალიან გვიანია. რა ბოლომდე? ახე? სპეცრაზე ლიფტის ხმას. ყვი, ჰა? ჰა კი. აი მე მოვიდენ, უკვე მოვიდენ. დავიღუპე კი მოვიდენ. არა რა მაგ მარიკა ძევალი აიყვანა ეს ამუშავებდა ამ ძევალი რა ძევალი ვერ ფრენს ითხოვენ მარიკა აი რა ჭის გამაგებია აი მე არ ვიცი მარიკა რა შემომხედე რა გამაგებია რა ვიცი რა ხდება ერთი ბოთლი დალია და გააპათოა არა, მარიკა შეთავს გეფიცები, არაფერი არ დამილებინა. მოვიდა ძევალი არა, ჯერ არ იყო ძევალი, ისე მოვიდა. მერე ამან თქვა რომ ძევალი ხარო. ხო. ამან იქ შეიყვანა ვაიმე და მარიკა, ვაი აი ესია რა, მარიკა, აი გადამრიე. ჩემ მეგობარი მოვიდა მუცვავი. ისეთები უთხრა ირაკლი, ისეთები შემს ხო იმ კაცის და აგერ დათოს ოთახში შევიყვანე მარიკა. არ ვიცი რანაირად იქ ძევა გადავიდა. ვინ არის შენ? ვინ შენი მეგობარი? ვინ შე? აი ხა არ გადამრიო ირაკლი რა. ეხლა ჩემ მეგობარი რომ მოვიდა ლუცროსვადით ერთად. ძევალი კაცო? არ გახსოვს ხო? ვაიმე დამსვიმე. არ გახსოვს ხო? არ გახსოვს ხო? გამარჯობა. მოდი აქ შენ. მოდი აქ. დამანებ ეხოლები რა. შენ ძევალი არ ხარ? მე ვარ ლაშას მეგობარი. მეგობარი ხო? გამიშვიარე. აი მე ირაკლი. ეგ